გამარჯობათ ქალბატონო ეკატერინე, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. უნდა დავიწყოთ ერთგვარად ბოლო მონაცემების მოშველიებით, გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისარიატის ბოლო ცნობებით. 3 მილიონს უახლოვდება იმ ადამიანთა რაოდენობა, რომლებიც რუსეთ-უკრაინის ომის გამო იძულებულნი გახდნენ საკუთარი ქვეყანა, საკუთარი სახლები მიეტოვებინათ და თავი მეზობელი ქვეყნებისთვის შეეფარებინათ. ამ შემთხვევაში დანიშნულების ერთ-ერთ ადგილად გერმანია. თქვენ უშუალოდ ქალაქ კელნის მაგალითზე შეგძლიათ უფრო მეტი გვითხრათ უკრაინიდან მოქალაქეების შემოსვლაზე, როგორ აღწერდით ამ პროცესს? მოგესალმებით. თქვენ სწორი ბრძანდებით მონაცემებით, დღევანდელი მონაცემებით, რაც მე მაქვს, საუბარი გვაქვს 2,950,000 უკმე უკრაინელ მოქალაქეზე ან უკრაინის მოსახლეებზე, რომელმაც ქვეყანა დატოვა. აგრეთვე მოგეცხსენებათ, რომ უმეტესობა პოლონეთში რჩება, მათი ციფრი ჩემი მონაცემებით არის სადღაც 1,800,000. მეორე დიდი რაოდენობა მოსახლეობის შედის, დევნილების შედიან რუმინეთში, ჩემი მონაცემებით არის აქ სადღაც 450,000-ზე მეტი ადამიანი, შემდეგ მოლდოვაში და გერმანიაში, რა თქმა უნდა, შედარებით ნაკლებია, რაც ჩვენ ვიცით. რატო არ აქვს ზუსტი აღრიცხვები გერმანიაში? იმიტომ რომ მოსახლეობა უკრაინიდან შემოდიან ოდერის ფრანკფურტის გავლით და შემოდიან შემდეგ და ნაწილდებიან სხვადასხვა ქალაქში. პირველი დიდი ქალაქი პრინციპში მათთვის, როდესაც შემოდიან, არის ბერლინი და უკვე შემდეგ ბერლინიდან და დრეზდენიდან ხდება მათი, შეიძლება თქვის, ესე განშტოებები გერმანიის ტერიტორიაზე. და ბოლო ქალაქი გერმანიის დასავლეთით, ყველაზე დიდი ქალაქი არის კელნი და აქედან უკვე ხდება განშტოება, მიდიან მოსახლეობა, დევნილები განსაკუთრებით ბელგიაში, ჰოლანდიაში და საფრანგეთში. ქალბატონო ეკატერინე, აი უფრო დეტალურად რომ გვითხრათ, როდესაც შემოდიან უკრაინიდან მოქალაქეები, როგორი გარემო ხვდება მათ, მოქალაქეები როგორ ხვდებიან და ძირითადად რა ნივთების საჭიროება იკვეთება მათთვის? როგორც კი დაიწყო უკრაინაში ომი, ჩვენ აი საზოგადოებრივ საწყისებს იმ წუთში დავიწყეთ მობილიზება, იმიტომ რომ კარგად ვიცოდით, რომ ოფიციალურ სტრუქტურებს, სანამ გაერთიებიდნენ, სანამ შედგება სამუშაო გეგმა, შედარებით დრო სჭირდებოდა და ამიტომ სწორედ ეს ნიშა რო შეგვებსო, დავიწყეთ აქტივობა. ბავშვებისთვის საჭიროა ჰიგიენური ნივთები, ასევე თითოს მოსახლეობის შამპუნები, საპნები, აი ელემენტარული ნივთები, ელემენტარული ტანსაცმელი გროვდება მათთვის. გარდა ამისა გროვდება ფინანსური საშუალებები, გროვდება ფული, ბავშვებისთვის სათამაშოები. თითქმის აი შეგიძლიათ თქვა, ყველაფერს ხელი დაადოთ, რასაც ადამიანს საცხოვრებლად სჭირდება. ეს ყველაფერი იყო აბსოლუტურად მობილიზებული თვითონ მოსახლეობის მიერ თავიდან და შემდეგ უკვე ჩაერთვნენ, რა თქმა უნდა, ქალაქის სტრუქტურები და სახელმწიფო სტრუქტურები. ნებისმიერ ქუჩაზე, ნებისმიერ უბანში, ნებისმიერ ეკლესიაში, სკოლაში, საბავშვო ბაღებში არის გაკეთებული უკრაინის კუთხე, ხდება მობილიზაცია ამ ჰუმანიტარული დახმარების, რომლებიც შემდეგ ერთ ადგილას გროვდება ან სხვადასხვა ადგილას გროვდება და იგზავნება უკვე თვითონ უკრაინაში. როდესაც ორგანიზაციამ, რომელთანაც მე, როგორც მოხალისემ დავიწყე მუშაობა, ეს არის უკრაინულ-გერმანული მეგობრობის ასოციაცია, რომელიც უკვე რამდენიმე წელია ფუნქციონირებს. შემიძლია ვთქვა ჩვენ, იმიტომ რომ მეც რაღაც უკვე ვეკუთვნით, ჩემთვის მივიჩნევ ამ ორგანიზაციის წევრად, როგორც კი დაიწყო საომარი მოქმედებები, ჩვენს იმ წუთში გამოვაცხადეთ, რომ სასწრაფოდ გჭირდებოდა ნებისმიერი სახის ნივთი, რაც შეგროვდებოდა, აბსოლუტურად ყველაფერი, რაც კი შეიძლებოდა და რაც აღარ წამლები, პირველ რიგში წამლები შეგროვება დაიწყეთ. როგორც კი შემოდიოდა მატარებელი, ჩვენ ყავდნენ მოხალისეები, რომლებიც იდგნენ მატარებლების ბაქანზე ან ავტოსადგურებში. იქ ხდებოდა ტოლვილების პირველადი მიღება და ჩვენთვის თავი იყო ის, რომ ვიცოდით, რომ სახელმწიფო ყოველთვის დაეხმარება მათ საცხოვრებლით, დაეხმარება სტატუსით, დაზღვევით და ასე შემდეგ. თავი იყო ამ ადამიანებისთვის პირველივე დღეს, პირველივე მომენტში, წუთებში, როგორც კი შემოდიან, მათთვის გამოგვეჩინა ჩვენ ეგრეთ წოდებული, ხა ჩვენ არც ერთი არ ვართ ფსიქოლოგები, მაგრამ ფსიქოლოგიური დახმარება, იმიტომ რომ გვეთქვა, რომ მობძანდით, კეთილი იყოს თქვენი მობძალება, ჩვენ გელოდებით, უბრალოდ გვეჩვენებინა მათთვის, რომ არა, აქ უკვე არაფერი საშიში არ არის, სიწყნარეში არიან, უსაფრთხოდ არიან და ჩვენ შევეცდებით მათ დაუღწიოთ დახმარება. შემდეგ ავტობუსებით ვაგზავნიდით იქ, სადაც იყო ადგილი. მინდა გითხრათ, რომ კელში
ბევრი არ არის ესეთი ადგილი, იმიტომ რომ ძალიან მალე დავინახეთ, რომ არ იყო საკმარისი ადგილები და აი რამდენიმე დღეა უკვე საგამოფენო დარბაზებში, დიდ საგამოფენო დარბაზებში დაიდგა ოთახების სტილის გადაიტიხრა და გაკეთდა მათი მისაღები. ეს არის ყველაფერი დროებითი ცხადია. ეს პირობები, რა სადაც ახლა ჩამოდე, რა თქმა უნდა, არ არის ახლა ალბათ იდეალური ცხადია. ეს არის დროებითი, რამდენიმე ღამე უბრალოდ რო შევიფაროთ, იმიტომ რომ ამის შემდეგ ხდება მათი ნელ-ნელა გადანაწილება ან ოჯახებში, ან სოციალური ბინებით უზრუნველყოფა. შეიძლება მათ შემდეგ ეკუთვნით აგრეთვე სტატუსი, რომლითაც ისინი შეძლებენ სამუშაო უფლების მიღებას და სამუშაო უფლებით კი შეძლებენ ინტეგრირებას გერმანიის სამუშაო ბაზარზე. ასევე საინტერესოა უშუალოდ როგორ მუშაობს სახელმწიფო სტრუქტურები ადგილობრივ დონეზე და აი ამ მხრივ რა შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი ახლად ჩამოსული შემოსული ადამიანებისთვის უკრაინიდან, ვის უნდა მიმართონ, სად დარეგისტრირდნენ და ასე შემდეგ. მოგეხსენებათ, რომ გერმანია არის მსოფლიოში მეორე ქვეყანა ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ, რომელიც ყველაზე დიდ ჰუმანიტარულ დახმარებას გასცემს. რა თქმა უნდა, სახელმწიფოს როლი აბსოლუტურად დიდია, იმიტომ რომ ჩვენ აქ მოხალისები ვერაფერს ვერ გავხდებით, თუ არ აგვაქვს ადგილი სადაც ესენი თქვათაც მწოლებლები უნდა განლაგდნენ, სადაც არ არის თქვათ რეგისტრაცია, რომდეც მათ შეიძლება ნებისმიერი სოციალური დახმარება გაეცეთ, თუნდაც იგივე საკვები. ჩვენ მაგალითად დღეში სამჯერ მოდის სხვადასხვა რელიგიური ორდენი, ანუ რელიგიური ორდენები აღარ ქვია მაგათ, ესენი არიან თქვათ მალტის ორდენი, ეს არის სამარიტელების ორდენი და ასე შემდეგ, ვინც მოდიან და 24 საათი იგდგანან. ეს ნიშნავს, რომ ეხმარებიან, სამედიცინო დახმარებას უწევენ. მოგეხსენებათ, ბევრი მოხუცი შემოდის, რომ ამდენი ხნის გზის შემდეგ ზოგ სჭირდება სამედიცინო იქვე უშუალო დახმარება. და აგრეთვე მოაქვს ცხელი საჭმელი. მობილიზაციაში იყო აგრეთვე რესტორნების, კაფეების, საცხობების დონეზე, რომლებიც ამარაგებდნენ ამ დევნილებს ყოველდღე ცხელი ბუნთუშები, ცხელი სუფები, საჭმლი და ასე შემდეგ. ეს დღეები უკვე მოხერხდა აბსოლუტური კონცენტრაცია ამ დახმარების და ამას უკვე ძირითადად ახლა სახელმწიფო წარმართავს, სახელმწიფო სტრუქტურები და ქალაქის სტრუქტურები. პირველ რიგში ქალაქი და კომუნებია ჩართული და ეს უკვე შემდეგ ესე გადმოდის ყველა პატარა სუფს ინსტანციაზე, ორგანიზაციაზე, საქველმოქმედო ორგანიზაციაზე და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ახლა უკვე ყველა რაღაც ჭანჭიკები ვართ აი ამ დიდ სტრუქტურაში, რომელიც უკვე სახელმწიფომ დაალაგა, შეიძლება ითქვას. როგორც კი ლტოლვილები, დევნილები, ლტოლვილები ძართულია, ჩვენ თვითონ ამგერთად არ აღიარებენ, რომ არც დევნილები და ლტოლვილები არიან. აი ეს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ თვითონ იძახია, რომ მე ვარ დროებით, მხოლოდ დროებით. მე არანაირი არ ლტოლვილი ვარ, კი ომისგან დევნილი ვარ, მაგრამ მე უცებ გავბრუნდები უკან, იმიტომ რომ მე არ ვაპირებ აქ დარჩენას. მე იქ სახლი მაქვს, კარი მაქვს და სასწრაფოდ უნდა გავბრუნდე. ძალიან ძიმეა ყო ფენტვის ყველასთვის იქ მუშაობა, იმიტომ რომ ეს არის პირად, ეს არის ადამიანური ტრაგედიები, რასაც ჩვენ ყოველდღე უყურებთ იქ. ეს იყო ბევრი ცრემლი, ბევრი იმედგაცრუება, ბევრი შიში ბავშვებში განსაკუთრებით, ცხოველებშიც კი. მე აი არ ვიცი, ერთხელ პოსტი დავდე Facebook-ზე, რომ ძაღლი კანკალებდა შიშისაგან. ისე იგი ჩვენ გავატყვით, ჩვენ თავიდან გვეგონა რომ სციოდა, თორმე კი არ სციოდა. ნერვის და სტრესისგან კანკალებდა, იმდენი ბომბების ხმა აქვს საწყალს გაგონებული. მე გავიხსენებდი ერთ ისტორიას გუშინ, როდესაც ვიდექით სადგურზე, ერთმა მეხაძრემ თხოვა, რომ დავხმარებოდი და გამესკავსაუბრებოდი ერთ უკრაინელ ქალბატონს, რომელსაც თან 16 წლის ქალიშვილი იქვე ახლდა. დროგავესაუბრეთ ამ ქალბატონმა, თქვა რომ თუ შეიძლებაო, რომ დამპირდით, ან მომეცით იმის გარანტიები, რომ ჩემი 16 წლის და 12 წლის ქალიშვილები ამ ქვეყანაში ქუჩაში არ დარჩებიან, იმიტომ რომ მე სასწრაფოდ უკრაინაში უნდა დავბრუნდეოდა. ეს იყო საოცარი, იმიტომ რომ მეხანძრე ვერ მიხვდა, როგორ ძლივს ჩამოვიდა ეს ქალი 6 დღის გავლით უკრაინიდან კონში და ეხლა უცებ მიდის და რო ვკითხეთ, რატო ქასრემლები წამოვიდა და თქვა იცით რომ ჩემი შვილები რო დაცულები არიან, აქ ეს ერთია, მაგრამ იქ უკრაინაში არიან ბევრი ბავშვები, რომელთა შობლები დაკარგეს და ქუჩაში არიან და იმათ ვინ მიხედავსო. და ამიტომ მინდა სასწრაფოდ გავბრუნდეო და ეს იყო ისეთი მომენტი, რომ ვერც მე და ვერც მეხანძრე ცრემლები ვერ შევიკავით. და ესეთი ისტორია ძალიან ძალიან ბევრია და რა თქმა უნდა ეს ძალიან რთულია ჩვენთვისაც. მაგრამ როდესაც იქ ვმუშაობთ, იქ ვდგევართ ყველანი როგორც რიგითები, ხო?
იქ უკვე იმდენად ვართ ჩართული, რომ ამ ემოციებს ელემენტარულად შეყურადღებას აღარ ვაქცევთ. ჩვენ საკუთარ ემოციებს იცით, აი ხდება რაღაც აბსოლუტურად გაფილტრო, გადადება, იმიტომ რომ აი არის ადამიანი, რომელმაც არ იცის ენა, რომელსაც ეშინია, იმიტომ არ იცის მომავალი რას უკადნის და შენ უნდა დაეხმარო, უნდა დააწყნარო. უნდა ბავშვები არიან, რომელთაც უნდა იქ ცხელი შოკოლადი, უნდა ცხელი კაკაო, უნდა უნდა წუთში მოუდღო. ეს არის ელემენტარული ადამიანებთან ურთიერთობა. მათი დაწყნარება და იმის თქმა, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ეს ძალიან მთავარია. ეს ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია მათთვის. საინტერესოა ბოლოს უკვე აი თქვენი მოსაზრება, რომ გაგვიზიაროთ უშუალოდ ომთან დაკავშირებით და იქ მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. ერთი არის საინტერესო, რაც ხდება გერმანიაში, არის ის, რომ ამ ომმა საერთოდ შეცვალა, გარკვეულწილად შეცვალა გერმანიის დამოკიდებულება უკრაინის ომის მიმართ. იყო აქ, თქვათ, რამდენიმე კვირით ადრე, რამდენიმე თვით ადრე არ იყო საერთოდ იმაზე საუბარი, რომ შეიძლება რუსეთმა ომი დაიწყოს. იყო ძალიან დიდი მოძრაობა იმ ხრევ, რომ რუსეთს უნდა გაუგოთ რუსეთი. რუსეთს აქ აი ეს მომენტი, რომ მე ვარ მსხვერპლი ცივი ომის დასრულების, მე ვარ მსხვერპლი გერმანიის მეორე მსოფლიო ომის. და ზოგჯერ ამათ კი არა, ყველას რჩება იმის შთაბეჭდილება, რომ რუსეთი მეორე მსოფლიო ომიდან ჯერ კიდე არ გამოსულა, კიდევ იმ რიტორიკაში არიან. და აქაც ესენიც რატომღაც აყოლილი იყვნენ, აქ არის გარკვეული წრეები, რომლებიც აი ზუსტად ესე ფიქრობენ. მაგრამ უნდა ითქვას, რომ აი აქ ამ ტოლვილების საკითხმაც, უკრაინის ომმაც დაანახათ ერთი რამე, რომ ესეთი ზელენსკის ფაქტორმა ითამაშა დიდი როლი და თვითონ უკრაინელი ხალხის ფაქტორმა. არავინ არ ელოდა ზელენსკისგან უახლოდ გეტყვით ასეთ მობილიზებას, ასეთ გმირობას, ასეთ თავდადებას მისი და მისი კაბინეტის და არავინ არ ელოდა უკრაინელებისგან ერთად შეკრას. აი იყოს ყოველთვის საუბრები, რომ კი, მაგრამ ეს ჯერ ერთად ჩამოყალიბებული არ არის, იმიტომ აი ეს რუსული ნარატივი ძალიან იყო გავრცელებული. და დიდი პროპაგანდა მიდიოდა ამის კიდევ და ახლა მომა ყველაფერმა ყველაფერი თავის ადგილას დააყარა. გარდა ამისა, დაინახეს საშინელი ბრუტალობა პუტინის რეჟიმის, რომელიც სირიის ომშიც კი ვერ დაინახეს სამწუხაროდ. და თქვენ გახსოვთ 2016 წელს ჩვენ მილიონამდე ტოლვილი ყავდა მარტო გერმანიაში სირიის ომიდან. მაგრამ სირიის ომა, საქართველოს ომა რატომღაც ვერ დაანახა ამათ მთელი პუტინის რეჟიმის ბრუტალობა და აი უკრაინის ომა კი დაანახა და ეს მობილიზაცია ეხლა თვითონ საზოგადოებაში, რომ სანქციები დაწესდეს, უფრო მეტი დახმარება გადაეგრეთ, მიეცეს უკრაინას და ეს ჰუმანიტარული ის კიდევ ის იდეა, რომ ჰუმანიტარული დახმარება უნდა გადაიზარდოს პოლიტიკურ და სამხედრო დახმარებაში, არის უკვე ძალიან ძალიან დიდი მიღწევა გერმანიისთვის და არა მარტო გერმანიისთვის. მადლობა ქალბატონო ეკატერინე ჩართვისთვის და ასევე მადლობა თქვენი საქმიანობისთვის და ამ ხარდაჭერისთვის ადგილზე. დიდი მადლობა. ბედნიერებ ზანდებოდეთ.